Stichian Guris Moushisha Velic Irlobat Stagvimata. Zlierina Lekishedega Chudrua Septembris Rames Guriashim Dinare Biadi, Dachamot, Ametzari, Dazienda Sahlebi, Hidebi, Sopleta Misasula Ligzebi, Stichi Urube, Dureba Sami Adamianishet, Ramadganuri, Arasuzovan. Ușim Premier Ministru Madanusa, Compensatis Gatsema, Regionis Imosahlebi, Vestus Romata Sahlebi, Sashorbat Uvargisia. Halisupiba Guris, Region și Stichi Dazarabuli, Urazemet, Iogehis Sashorbali Sahlebi, sunt Gomarobas Salops, da Compensatis. Tau baze gada cu atelibas am procesis dasrule bishebdeg mireps. Am ișe sahebe cu finanța ministr, ma gana cada. Ravitare bada rogor cohorob stichia gama ulili guria, dres guris guvernator Gheorghi Urușa, zecea gortoba, e hapit da pereteșe, mă găsam vei tu atun Gheorghi, m-a dubt gada ce mașini, mona ce leobis tu. Pirul și alba tau bari unda David cu timit ram dgomare oba, am moment istuis, ravitare ba am jamad region și ram deniu jehie usal caro dar ce ne lida, am druis mona ce mebiro mă guați odot. Moge salme bit, tea, mie salme bit, prins Macurebels. Moge se nebatrom, 8 septembrie, stichi urma voulenebma, zalendi diziani miakena, curis regions, lanci hutisa da uzurgetis municipalitete pși, canuitar da mescruli procese bi, romlebmat, ta azia na rogorț. Sagzao infrastructura se vesați horebeli sahlebi. Sancu Harot, Stichia Sarčauli, am scurt plis gareșe, da, Vaus, Sami Gardaculili, Macioris, Ori, Arasul Slovani, da, Meminda, Visargeblot, Kweni Eterit, da, Kamuhato, Čemi, Kulist Kivili, da, Gulcpeli, Samzi Mari, Utra, Gardaculile, Bis, Ođahebs. Račeheba, Sahlebis, raudenobas, amastan dakavshirebit, mushaoben, aktivurat, geologebi, stavloben, arsebul situacias, da sachorobeli sahlebis, vargisianobas, dreis dgomareobit, chemotmebuli ar, vasam de sachorobeli sahli, da samasze met, sachorobel sahze, aris recomandatia rom, ik chovreba, agar aris chesadzlebel. Aha, Agentos mier 8 septembrie gatsemuli dascona dar amdenime dghis tsin uke saubari iqo rom 105 ojaxi ekvemdebareba gansakhlebas anu es monatsemebi kide upro gaizarda tkveni informatsiit rasats ekha chven vismet ra gaizard samtsukharot sakmaot gazrdilia gasagebia bevrat anu dghis mdgomareobit 800-amde satskhorebeli sakhle ari shemotsmebuli saidanats 300-ze met satskhorebel sakhze gatsemulia rekomendatsia rom ikchoreba შეუძლებელი. Ai, ჩვენ გუშინ მოვისმინეთ პრემიერის ინიციატივა გამოყოფილი თანხების შესახებ ოჯახებზე. Ai, ეს პროცესი როგორ გადანაწილდება, როგორ იქნება დაგეგმილი, თუ არის ამაზე უკვე ჩამოყალიბებული პასუხი, თუ არსებობს. Რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრმა მიიღო გადაწყვეტილება და ეს დიდი მხარდაჭერა გამოუცხადა გურიის რეგიონს და მე მინდა მას ძალიან დიდი მადლობა უთხრა ამ გადაწყვეტილებისთვის. Არც ერთი ოჯახი, რომელიც დაზარალდა სტიქიის შედეგად, არ დარჩება ყურადღების მიღმა. Მთავარი არის, რომ ამ წუთას მთავარი არის ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება და მათი საცხოვრებლად უსაფრთხო ადგილას გადაყვანა, რაც დღემდე და დღეის ჩათვლით და მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს გეოლოგიების რეკომენდაციების შესაბამისად. Am წუთის მდგომარეობით 256 ადამიანი არის გადაყვანილი სასტუმროში და 520 ოჯახი არის ჯამში გაყვანილი უსაფრთხო ადგილას. Რა თქმა უნდა, სასტუმროს ხარჯებს სრულად დაანაზღაურებს სახელმწიფო. Ასევე საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით გარდაცვლილთა ოჯახები ერთჯერადად მიიღებენ ფულად დახმარებას 20000 ლარის ოდენობით.
Pato Gheorghe, ai tkoan ekhvarat monatsemebits gvitkharit tsinas shekitkhvis pasukhat. Geologebis mushaoba am dromde mimdinareobs regionshi, rogorc mevitsi da anu shesadzlebelia rom gansakhlebis kvesh vince kvemdebareba gansakhlebas am adamianebis da ojakhebis retskhvi sheizleba kidev gaizardos. Samtsukharot ar gamovritskhav. Ar gamovritskhav rom shesadzlebelia kidev gaizardos es ritskhvi, amiton amisatvis saciro ari ro ყველა ადგილას ჩატარდეს კვლევა, რაც აუცილებლად ასეც იქნება, გეოლოგები იქნებიან მანამ ჩვენს რეგიონში, სანამ არ ამოიწურება შესასწავლი ობიექტების რაოდენობა. ბატონ გიორგი, როგორ იქნება სახელმწიფოს ჩართულობა აი ახალი სახლების მშენებლობაში, მოქალაქეების მიმართ, რომლებსაც ყველაფერი დაკარგეს ამ სტიქიის შედეგად? Სახელმწიფოს ჩართულობა, რა თქმა უნდა, იქნება მაქსიმალური. Ჩვენ მუდმივად ვდგავართ ჩვენი მოქალაქეების გვერდით, მათთან გვაქვს აქტიური კომუნიკაცია. Ასევე მაქსიმალურად დავეხმარებით სახლების შერჩევაშიც, ანუ აქ შესაძლებელია მოხდეს საცხოვრებელი სახლების ან აშენება, ან ფულადი კომპენსაციის გაცემა, ან მათთვის საცხოვრებელი სახლების შეძენა და რა თქმა უნდა, ამაში სახელმწიფო და ადგილობრივი ხელისუფლება მაქსიმალურად იქნება ჩართული. Ეხა ინფრასტრუქტურასაც რო შევეხოთ, რა მდგომარეობა ამ მიმართულებითაც რო გვითხროთ, ანუ იგივე ადგილზე დასაშვებია თუ არა ახალი გზის გაკეთება, აღდგენა, აი ამ მიმართულებით რა სურათი გვაქვს? Infrastructurii sunt martulebi, tacari, zdalian, rtuli, da, zime situația, da, zianebulia, gzebi, paktobriva, tagebulia, hidebi, paralelul admin dinare obs, zaralis, datula, da, șesabami specialiste, ptanirta, tauțileblat, nenele, etapobriva, აღდგება ეს დაზიანებული ინფრასტრუქტურაც. Მართალია სპეციალისტები საუბრობენ რომ მთავარი პრიორიტეტი არის ადამიანების სიცოცხლე და მათი უსაფრთხოება და უსაფრთხო ადგილას განთავსება. Კი ბატონო, აი ამ ეს თემა რო გავაგრძელოთ, სპეციალისტები საუბრობენ რომ რისკები შემცირებულია, მაგრამ მაღალმთიანი გურია კვლავ რჩება საფრთხის შემცველ რეგიონად. Როგორი შეიძლება იყოს პრევენციული ღონისძიებები ამ მიმართულებით? Სამწუხაროდ გვაქვს ესეთი რეალობა, რომ გურიის რეგიონს არ ახსოვს მსგავსი მასშტაბის სტიქია. Ეს იყო უპრეცედენტოდ მასშტაბური სტიქიური მოვლენა, რაც გადაიტანა გურიის რეგიონმა და რა ავითარებაშიც ვართ და რა რეალობაშიც გვიწევს ცხოვრება. Პრევენციული ღონისძიებები ყოველთვის მიმდინარეობდა ამა თუ იმ ადგილზე, სადაც იყო მეწყერსაშიში კერები, პრევენციული ღონისძიებები მუდმივად ტარდებოდა. Ჩვენ მომავალშიც აუცილებლად სპეციალისტებთან ერთად, სპეციალისტებთან კონსულტაციების საფუძველზე აუცილებლად გავაგრძელებთ პრევენციული ღონისძიებების გატარებას, რათა თავიდან ავირიდოთ სტიქიური მოვლენები, თუმცა ბუნებრივი მოვლენებისაგან და სტიქიისაგან 100% თავის დაზღვევა დამეთანხმებით რომ შეუძლებელია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. გურიის გუბერნატორი გიორგი ურუშაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის.